თბილისის ისტორიულ ნაწილში მტკვრის სანაპიროს სიახლოვეს ახალი ბიზნეს-კლასის საცხოვრებელი კომპლექსი და ბიზნეს-ცენტრი შენდება. კოორდინატი ორთაჭალაში თანამედროვე საცხოვრებელ აპარტამენტებს, კომერციულ სივრცეებსა და საზოგადოებრივ ზონებს გააერთიანებს, რომლებიც ერთობლიობაში ყოველდღიურ საჭიროებაზე მორგებულ ფუნქციურ გარემოს შექმნის. კომპანიამ სამშენებლო ნებართვა თვენახევრის წინ მიიღო და ამ დროისთვის ტერიტორიაზე მშენებლობის მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. პროექტი პირობითად გაყოფილი არის ორ ფაზად. პირველი ეტაპისთვის ჩვენ დავიწყეთ პირველი საცხოვრებელი ბლოკი, ა ბლოკი, რომელიც შედგება 32 საცხოვრებელი სართულისგან და ერთი ბიზნეს ცენტრი, რომელიც შედგება 9 სართულისგან. დაახლოებით 6 თვის ინტერვალით ჩვენ დავიწყებთ მეორე ფაზის შესრულებას, რაც მოიაზრებს ბ, C საცხოვრებელ კორპუსებს, სართულიანობა შესაბამისად 25 და 19 სართული. ოთხივე შენობა ურთიერთდაკავშირებული იქნება მიწისქვეშა სამდონიანი ავტოფარეხით და სადაც, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული იქნება საცხოვრებლად აუცილებელი ყველა პირობა. პროექტი სამ საცხოვრებელ და ერთ კომერციულ ბლოკს მოიაზრებს, რომელიც ერთმანეთს სამდონიანი მიწისქვეშა პარკინგით დაუკავშირდება. კოორდინატი ორთაჭალაში მინიატურული ქალაქია, რომლის ინფრასტრუქტურა თანამედროვე ცხოვრების რიტმსა და მრავალფეროვან მოთხოვნებს უპასუხებს. კომპლექსის ტერიტორიაზე დაგეგმილ ბიზნეს-ცენტრში განთავსდება coworking სივრცე შეხვედრების ოთახებითა და დასასვენებელი არეალებით, სპორტული ზონა, პადელისა და ბადმინტონის მოედნებით, გასტრონომიული სივრცე, ბანკი, აფთიაქი და სხვა. აქ უმნიშვნელო არაფერია ამ ფილოსოფიით. პროექტზე ქართველმა არქიტექტორმა გიორგი ხმალაძემ იმუშავა. სამკოშკიანი კომპლექსი თანამედროვე არქიტექტურულ ესთეტიკას, დახვეწილ სტილსა და შინაარსიან მინიმალიზმს აერთიანებს. კომპლექსი წარმოადგენს ბიზნეს კლასის პროექტს, რაც თავის მხრივ აერთიანებს სხვადასხვა ფუნქციურ ზონას. განთავსებული იქნება გარდა საცხოვრებელი ბინებისა და პარკინგისა, როგორც ვახსენეთ, საოფისე სივრცეები, პირველ სართულზე კომერციულ სივრცეს ვგულისხმობ, განთავსდება კვების ობიექტები, სადაც თავმოყრილი იქნება სხვადასხვა ქვეყნის სამზარეულო, ასევე სუპერმარკეტი, სხვადასხვა დანიშნულების კომერციული სივრცეები, იქნება ექიმის 24 საათიანი მომსახურება. პროექტში გათვალისწინებული არის 1 ჰექტარი ფართობის რეკრეაციული ზონა, სადაც განთავსდება სხვადასხვა ფუნქციური ზონა, როგორიც არის შინაური ცხოველების გასასეირნებელი სივრცე, საპიკნიკე ზონა, უბრალოდ დასასვენებელი ადგილები. კომპანიაში აცხადებენ, რომ კოორდინატის მშენებლობის თითოეულ ეტაპზე ასახული იქნება ბიზნეს-კლასის სტანდარტები, სადაც ყურადღება თანაბრად დაეთმობა როგორც კონსტრუქციულ სიზუსტეს, ისე ინტერიერის დეტალებს. პროექტში გამოყენებული იქნება თანამედროვე ტექნოლოგიები და მაღალი ხარისხის მასალები, რაც შენობის გამძლეობას, ენერგოეფექტურობასა და ხანგრძლივ ექსპლუატაციას უზრუნველყოფს. განსაკუთრებული ყურადღება ექცევა თბოიზოლაციის, აკუსტიკის, უსაფრთხოებისა და ეკოლოგიური პარამეტრების დაცვას. პროექტის კომერციულ ნაწილს ექსკლუზიურად საქართველოს უძრავი ქონების სააგენტო გრია მართავს, სადაც აცხადებენ, რომ გაყიდვების დაწყებიდან პირველივე თვეში ა ბლოკის გამოტანილი ბინების 40% უკვე რეალიზებულია. ეს არის ბიზნეს კლასის საცხოვრებელი კომპლექსი, რომელიც გამორჩეულია მისი არქიტექტურით და არქიტექტურა ეკუთვნის გიორგი ხმალაძეს. პროექტის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია 1 ჰექტარამდე ზომის პარკი, რაც ცენტრალური უბნისთვის ნამდვილად ძალიან დიდი ფუფუნებაა. პროექტში ინვესტირების გადაწყვეტილებას მომხმარებელი ძალიან მარტივად ღებულობს, მიუხედავად იმისა, რომ ბრენდი ახალია ბაზარზე, ვინაიდან ამას განაპირობებს პროექტის მდებარეობა, მისი კონცეფცია, ძველ თბილისთან სიახლოვე და გადახდის მოქნილი პირობები, რომლებსაც ჩვენ ვთავაზობთ. შესაბამისად, მომხმარებლის ინტერესი პირველ ეტაპზევე იყო ძალიან მაღალი და გაყიდვები საკმაოდ მაღალ ნიშნულს მივაღწიეთ პრესეილის ეტაპზეც. ამან კი განაპირობა ის ფაქტი, რომ ჩვენ მეორე ფაზის ჩაშვებას იმაზე ადრე ვვარაუდობთ, ვიდრე ეს დაგეგმილი იყო. პროექტი საქართველოს ბანკის მიერ ფინანსდება, ბინის შეძენა კი როგორც შიდა, ისე საბანკო განმედებით ხორციელდება. ფასი გადახდის ვადასა და პირველად შენატანზეა დამოკიდებული. კოორდინატი ერთ-ერთი უმსხვილესი საინვესტიციო ჰოლდინგის Keystone Investment-ის მიერ დაფუძნებული კომპანიაა, რომელიც საქართველოში 2016 წლიდან საქმიანობს.